დაგიბრუნდით ეთერში, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. თანამედროვე სამყაროში ვირტუალური ურთიერთობები ყოველდღიური ყოფა-ცხოვრების განუყოფელი ნაწილი გახდა, რასაც თავისი გამოწვევებით ახლავს თან. Термин ghosting-ს დღეს უკვე ხშირად იყენებენ და ამ ტერმინის ქვეშ ნაგულისხმები პრობლემა საკმაოდ ცუდად დაისახება განსაკუთრებით ქალების ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე, მათ თავდაჯერებულობასა და ფსიქიკაზე. თემაზე მუშაობა როდესაც დავიწყეთ, არ გვეგონა თუ ასე მწვავედ იდგა ეს საკითხი, მაგრამ ჩვენ სტუმრებთან, რომლებსაც ახლა გაგაცნობთ, ელენესთან და ნიასთან საუბრით, ვიხვდით, რომ მიმართვიანობა საკმაოდ მაღალია ამ პრობლემით და ჩვენი სტუმრები, როგორც გითხარით, არიან ელენე ჯაფარიძე და ნია ჭინჭარაული, ფსიქოთერაპევტები და ასევე ჩვენი კოლეგა, ჩვენი ზურა გორგოძე და ნუცა თოფურია, ასევე ჩვენი ნუცა თოფურია მომღერალი. მოგესალმებით და მადლობა, რომ გვესტუმრეთ. გონებო არაჩვეულებრივად გამოიწვიეთ. მადლობა, თქვენც ასევე ამას განსაკუთრებულ განწყობას გვითმის და ხელს გვიწყობს ის, რომ თქვენ ხართ მონოლით გრინ სიტის არაჩვეულებრივად მოწყობილ საახალწლო სტუდიაში, ჩვენთან ჯერ კიდევ ახალი წელია. ჩვენთანაც. ხო და აი ჩვენთანაც გამაგებინეთ მე, რა არის ეს გოსთინგი? აი რა არის? ამიხსენით თავიდან ბოლომდე დაწვრილებით. ხო, ელენე, თქვენ დაიწყებთ ხო ალბათ საუბარს. ბევრი ვისაუბრეთ ეთერამდე აი რედაქციაში. იყო ასრთა სხვადასხვაობა, აი რას გულისხმობს ზუსტად? გულისხმობს მომენტს, როდესაც ორ ადამიანს შორის არის კომუნიკაცია, არის კონტაქტი და შემდეგ ერთი ადამიანი ისე ქრება ამ კონტაქტიდან, რომ არანაირ ახსნა განმარტებას არ აძლევს მეორეს. ანუ თან თითქოს არანაირი წინაპირობაც არ არის, ხო? და მეორე ადამიანი რჩება გაურკვევლობაში. აბსოლუტურად სახტად. აქვს პირველ ეტაპზე აქვს სრულიად გაურკვეველი განცდა, რომ რა მოხდა, იწყებს იმაზე დაარწრა, იქნებ იმ ადამიანს, ან არ მიუვიდა ჩემი მინაწერი, ვერ წაიკითხა, ან შემდეგ რაღაცა დაემართა, იქნებ ცუდად არის, იქნებ რაღაცა სერიოზული პრობლემა შეექმნა, მაგრამ მე როდესაც ვთქვათ, აგრძელებს კომუნიკაციას და ისე უპასუხოდ რჩება ეს ყველაფერი, ნელ-ნელა ხდება იმას, რომ დაგოსთეს. ანუ სამწუხაროდ ეს ტერმინი არ არსებობს ქართულად, მაგრამ შეგვიძლია თქვა. იგნორირება. ხო, რომ უარ მყვეს, უარი ჩვენს ჩემთან. იყო მოჩვენებით, სიტყვაც გვეუბნება პირდაპირ პრინციპში, ხო? ხო, მოჩვენებასავით გაფქრი. ანუ აი ოცებ გავფქრი. ურთიერთობა რო დავა კონკრეტოდ, მხოლოდ ვირტუალურ ურთიერთობაზეა საუბარი, თუ ზოგადად შეიძლება ესე? იცი რარი, ვირტუალურ სივრცეში ბევრად უფრო მარტივია ეს ყველაფერი და უფრო ჩანს, იმიტომ რომ მეტად ურთიერთობები ახლა ვირტუალურ სამყაროშია გადასული, ხო? სანამ ლაივ კონტაქტზე გადავან, რამდენიმე შეხვედრა იყო ლაივში და შემდეგ ეს ადამიანები კომუნიკაციას აგრძელებს ლებენ ვირტუალურ სივრცეში. თუმცა ხა ჩვენს ბავშვობაში და თინეიჯერობაშიც იყო გოსთინგი, რა. მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ზუსტად იგივე იყო, როდესაც ორი ადამიანი ერთმანეთს ხვდებოდა, პირდებოდნენ, რომ არ ვიცი, მე ხვალ მოვალ პაემანზე მაგალითად და აღარ მიდიხარ. აბა რა არის, ხო? ეგ უარეს შემთხვევაა, სიმართლე გითხრათ. ის ტერმინი 90-იანებში ნივიჟუს რასაც უწოდეთ. ხო, ერთგვარი გოსთინგი, რომ საერთოდ არ არსებობ, ანუ აღარ ხედავ. მაგრამ იმდენად მასშტაბური სახე მიიღო, როგორც მივხვდი, ამას უკვე გაჩნდა რაღაცა ტერმინი, სახელწოდება. ხო, ზურა აქტიურობდა დაგიგოსთ. მე არ დაგოსთ. აი, მე რა ვიცი. მე დავფარიზეთ რაღაც ცნობილი გოსთავე. აგა, მე არ მგონია ვინმე დამეგოსთოს, ალბათ იცი როგორი რაღაც არის. ეს ალბათ ცოტა განსხვავებული სიტუაციაა, როდესაც ცხოვრების განმავლობაში ალბათ ბევრჯერ გვიგრძნია ადამიანებისგან განსაკუთრებული ყურადღება და შენ თუ არ გინდა მასთან ურთიერთობა და არ გინდა რაღაც ის ურთიერთობა დაიწყო, რასაც ის გთავაზობს, ამ დროს გარკვეულწილად იგნორს აკეთებ, ხო? არ ვიცი, ეს ჩავთვალოთ თუ არა ამ გოსთინგში და მივაკუთვნოთ თუ არა ამ კატეგორიას, ალბათ ეს გამიკეთებია, იმიტომ რომ რაღაცნაირად რთულია ხოლმე ადამიანს ესე პირდაპირ მიახალო, რომ იცი რა არის. მე არ მინდა შენთან ეს ურთიერთობა, რადგან თითქოს და ზრუნავ მას, რომ რაღაცა არატკინო, რაღაცა უფრო მარტივი იყოს მისთვის, მაგრამ შეიძლება ამ დროს ცუცაც აკეთებ და უარესიც კი იყოს რაღაც შემთხვევაში. ასეანია. ხო, შეიძლება ჯობს, რა უთხრა პირდაპირ. რატომ გახშირდა, მოდი ამ პრობლემით. ზურას ნაწილს გავაგრძელებ, როგორ ჯობს. მე გამოვიდა შემდეგ გადავალ მაგ კითხვაზე.
რაღაცა პირდაპირ მიმახალო თქვი ხო აი მანდარის სიფრთხილე მნიშვნელოვანი პირდაპირ ესე ცხადია ვერა თქვი რომ მე შენ არა ხო რაღაცა რაღაცა ეთიკის საზღვრები ხო არის ჩვენ ინტერესები ერთმანეთს არემ თქვა რომ არ ვიცი ჩემი სტილი არ არის ასე კომუნიკაცია რაღაცნაირად შეიძლება ამის ფრთხილად და ეთიკურად მიწოდება კი არა ეთიკურად ყოველთვის ვცდილობდი ხოლმე უბრალოდ არ ადამიანებს არ მიაჩნიათ ხოლმე რომ მნიშვნელოვანი ამ ნაწილის ახსნა რომ თუ ამის გარეშე გავქრები ის მიხვდება ისაც მარტივია თითქოს ესე გაქრობა და ისედაც მიხვდება მაგრამ ნახეთ რა ხდება ადამიანს არასდროს არ უნდა იმის გაგება რაც თვითონ არ უნდა რომ აი ასე იყოს გვერდიდან ეს ყოველფერი ძალიან მარტივი დასანახი დასახსნელი ხომ მაგრამ როცა თვითონ ადამიანია ამ ემოციურ მდგომარეობაში მას ძალიან არ უნდა ამის და თუ კი არ დაუკონკრეტებენ რაშია საქმე მას სულ რჩება კითხვის ნიშანი და შემო მთელი ცხოვრება ღრმიდეს კითხვა რომ რაში ვიყავი არასაკითხი აი მაგალითად ეხა აი ნელ-ნელა გავერკვი ყველა შემთხვევაში სოციალური ქსელით არის ეს იგნორი თუ მე იგნორს დაუწახებ ნებართვის კითხე ფსიქოლოგებს და ნებადართული ასეთ ტერმინით თუ პირად ურთიერთობაში ცოტა ძნელი დასაძლევია ეს ხო ეს შემდეგ ადამიანში გარკვეულ ემოციებს იწვევს ზოგი დეპრესიაში ვარდება ზოგისთვის სულ ერთია თუ არის თუ ქონია შემთხვევა მომართვიანობა თუ არის ასეთი თვალსაზრისით ფსიქოლოგებთან და თუ რაღაცას მკურნალობთ თუ რაღაცას უკეთებთ ესეთ ადამიანებს რა ვიცი ზოგიერთი ძალიან განიცდის სუიციდის შემთხვევამდე მიდიან ადამიანები ასეთ შემთხვევაში გაჩნია ბუნებას რამდენად ეს თუ არ მოყარს მაგრამ უნდა გამოიყენო რამდენად მოწყვლადი ადამიანი ვიღაცა მარტივად უმკლავდება ვიღაცისთვის ბევრად რთულია გაჩნია მას უკან რა გამოცდილება აქვს ურთიერთობების მშობლებთან ურთიერთობის კონტაქტი როგორ აშენდა ადამიანი ხო ამიტომ ეს ძალიან მოსაფრთხილებელია და მოლოდინებს და მომისა მოლოდინებს ხო რა ხო და რა ჩადო საერთოდ ამ ურთიერთობაში საერთოდ ახატა რაღაცას სწავლი მაშინ როცა რეალურად მეორე მხრიდან არის აბსოლუტურად სხვა мотиваცია ხო ძალიან ხშირად мотиვები არ ემთხვევა ერთმანეთს ხო ჩემი мотиვია მაგალითად სერიოზული ხანგრძლივი ურთიერთობის აშენება და უცებ რაღაცა გამოჩნდა რომელიც ვიზუალურად მომწონს მე მისი ინტელექტით მომწონს მე ისიც მომწონს ესეც მომწონს წერს მილაიქებს რაღაცას აშენდა უცებ მოლოდინი მე სადღაც უკვე იქ ვარ ანუ რეალობიდან ვარ აცდენილი უკვე ჩემს ოცნებებში დავფრინავ ამ დროს ის ადამიანი საერთოდ არც გადაუდგავს არა სიამდეში არ ნაბიჯი გარდა ვიწყალური კონტაქტი მოდი აი სანამ ამას გავარჩევთ თქვათ აი როგორ რა დონეზე მივიღოთ სერიოზულად და როგორ გავუმკლავდეთ ამ ყველაფერს ნუცა თქვენ შემთხვევაში რო ყოფილა ასეთ შემთხვევა ხო არ აღმოაჩინეთ გოსთერი ხა ნუცა როდესაც აი ნიამ და ელენემ ამიხსნეს ეს ტერმინი რასაც ნიშნავდა და გავიგე იმის შემდეგ განვიცდი იმიტომ რომ მე მქონი ასეთი შემთხვევა და ეხლა ძალიან განვიცდი, როდესაც ეს თემა გაშალეთ, იმიტომ რომ მე დამიგოს თავს ადამიანი. აა თქვენ დაიგნორეთ რაღაცა. კი და სხვა შეერს მახსოვს ძალიან კარგად, რომ აი ნამდვილად დამიგოს კლასიკური დაგოსთვის შემთხვევა კონი და ეს იცი რა, ანუ აი არ ვიცი მე პირადად, როდესაც ადამიანი რაღაც ჩემთან ისეთ თემაზე გადადის უკვე, რომ აი ცოტა აქტიურობს, ზედმეტად აქტიურობს და მე ამისთვის საერთოდ, ანუ საერთოდ ჩემთვის ძალიან მოულოდნელია, ძალიან დისკომფორტი მაქვს მაგ შემთხვევაში. და იყო შემთხვევა, რომ როდესაც მითხრა, რომ აი ჩვენ შორის შეიძლება რაღაც, ანუ არც გამიცია პასუხი. გავკრი საერთოდ. ანუ აუხსნელად გა ხო, აი მქონ, ეხლა აღარ მირჩევნია და ამის მერე აღარ გავქრები ეგრე, მაგრამ აი მქონია შემთხვევა ნამდვილად და ხო, ასე შემთხვევაში ალბათ თვითონ ნუცას მდგომარეობაც გასათვალისწინებელია, ხო? ეს არის ძალიან როგორი მომენტია, იცით, ანუ წინასწარმოდის შეგრძნება, რომ მე უნდა დავდგე რაღაც არასასიამოვნო ფიქრების და მიწების წინაშე და ისიც ამაში ჩავყენოთ, ამიტომ აქედან არიდებას ვაკეთებ. ცოტა მიყვის ახლა ვირტუალური ურთიერთობით ადამიანი ნანახი არ ყავს, არ იცნობ, რაღაცა რანაირად შეიძლება მიხვიდე ისეთ მდგომარეობამდე რომ მე ამაზე იდარდო რომ როგორ არის მე მგონი პირველ რიგში მე ისე რა მგონია პირველ რიგში ვირტუალური ურთიერთობა ხო რაღაცა შუალედური შეიძლება იყოს ანუ მე გავიცანი ადამიანი მე გავაგრძელებ რა ვიცი მე სოციალურ ქსელში რამდენჯერმე სადღაც გადავიკვეთეთ ანუ ეს ერთ-ერთი ნაწილია იმ დიდი ურთიერთობის რომელშიც შეიძლება ინტენსივობა ყველაზე მეტი ვირტუალურს მიაქვს და ამის გამო ის ხრება თორე ყოველდღე რომ ხედავდე და მე აღარ მოდიოდეს აუხსნელად იგივე იქნებოდა ხო ხო
მგონია, რომ როგორც ყველაფერში ქალები უფრო მეტად ვართ ამ ყველაფრის მსხვერპლი, ასეა თუ არა? რატო მამაკაცები ვერ გავიგე, რატო გონია, რომ ესეთი ყოვლი შემძლეები ვართ, ვერ ხვდები? მე ნერვიულობენ მეც ფიქრობ. ჩვენ რომ მიგვაგდონა ესე რა ბებიები, ხალხი ცირა არის, არა, არ მქონია ესეთ შემთხვევა, მაგრამ ჩვენ პირველ რიგში მე მგონი ის უნდა გავაკეთოთ, რომ უნდა გავმიჯნოთ ეს კლასიკური გოსტინგი და ის შემთხვევა თუნდაც რაზეც ისაუბრა ნუცა, მეიტომ რომ ნუცა შემთხვევაში ადამიანი ეკონტაქტებოდა, არისო რაღაც ესე ჩამოყალიბებული ურთიერთობა, რაღაცები არისო გარკვეული ერთმანეთში და უცებ ადამიანმა რაღაცა გადადგა ისეთი ნაბიჯი, რისთვისაც ნუცა მზად არისო, მაგრამ ჩემთვის ალბათ კლასიკური გოსტინგი უფრო ის არის, რომ ადამიანს ეურთიერთები რაღაცნაირად თითქოს დაემთხვა ერთმანეთის მოსაზრებები, რაღაცა შევხევით ერთმანეთს ფლირტში, ასე შემდეგ და უცებ მოწმენდი ცაზე გაქრა სადღაც და მიგაგდო და მიგატოვა. ეს არის გადასარევი. ეს არის, ხო, ეს არის ალბათ გოსტინგი. კლასიკური გოსტინგი. კლასიკური გოსტინგი. ის შემთხვევა, როდესაც შენ საერთოდ არიყავი რაღაცა მზად, რაღაც იმ გამოწვევისთვის, რა გამოწვევაც და ჩელენჯი შემოგთავაზა და უშუალოდ იმ მეორე ადამიანმა, ასე დროს შეიძლება ან შეშინდე, ყველა ერთნაირი არ არის. როგორც იქეთ ემოციური ფონი შეიძლება იყოს განსხვავებული და მასზე ცუდად იმოქმედო. ასევე შენს მეორე მხარე, ხო, შეიძლება მზად არიყო იმ მომენტში და შეიძლება ისეთი დამაბნეველი რაღაც გააკეთო, ხო, სრულიად გაქრე, ან დაბლოკო, ან რაღაცა წაშალო, ან რაღაცა გა ასეა თუ არა ეს და აი ვარ თუ არა უფრო მეტად მეორე ხეშად ხალები და ვისაუბროთ მოგვარების ხოლმე მეორე ფორმაც არის იმდენი ლაპარაკარო ხოლმე არის ძახის რაღაცა გამოთხი არ მქონია არა მე ისეთი გამოცდილება დაგვიდე რომ მეორე ფორმაც არსებობს როცა მოწმენდილთაზე კი არ ხრება ადამიანი არამედ ნელ-ნელა ცოტა და ცოტა ხდება აი ამ კონტაქტში ან ნაკლებად შემოდის იშვიათეთი წერება პასუხს მოკლედ და ცივად ხო და მიხვდი მე ასე დროს როგორ ვერ ხვდებიან მაგას ვერ იყურებს ეს ესეთი ბზუნული ფორმა რა თვითონ რომ რამინოერო თქონდა დავახციოთ ურთიერთობა რაც არ გვინდა იმას თქვა აი იცი რა არის ნებისმიერ შემთხვევაში კონტაქტის მომენტი არის აქ წამყვანი ანუ როგორ კონტაქტს ამყარებს ადამიანი შენთან ხო ანუ რამდენად მისაღებია ადამიანისთვის და ასევე ჩემთვის ის რომ აუხსნელად ადგას და უცებ რაღაცა დინამიკიდან რომელიც იყო მიმოწერა ეგ სიცილი რაღაცების გაცვლა გამოცვლა უცებ ადგას და გაკროს ხო და მეორე ძალიან მნიშვნელოვანია რა ხან ამ თემაზე საუბრებთ რომ ძალიან ბევრ ადამიანს ეს უჩენს მართლა სერიოზულ ემოციურ განცდებს იმიტომ რომ მაგ დროს ტივტივებს ძალიან ბევრი ის კომპლექსი რომელიც მე საკუთარ თავთან მაქვს ის ერთგვარი ეჭვირო, კარგი ვარ, როგორი ვარ, მოვეწონე, არ მოვეწონე, მე რა გავაკეთე სწორად, რა არ გავაკეთე, რა ვთქვი არასწორი ისეთი, ვის გამოც გაქრა. თვით შეფასება. მაგაზე არ უნდა იწუნეს. აი, დამიწუნეს და თვით შეფასებაზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს. მითუმეტეს როგორ ნიამ აღნიშნა, რამდენად არის ადამიანი საერთოდ, აი, მისი მდგომარეობა, როგორი მოწყვლადია და რა უკანა ის. აი, ფსიქოლოგთან მოვიდა დაგოსთილი და თუ და რაღაცა რაც არის და მოვიდა და გეუბნებათ იყובה შემთხვევას ხო ჩემ მე ვერ წარმოვიდგენ ეგეთი რაღაც მაგრამ ნუ ხდება ხა ადამიანებს სხვადასხვა ნერებია აი რას რა არჩევებს აძლევთ როგორ ეხმარებით ეს ინტენსივი პროცესია თერაპიის და არეხება კომპლექსებამდე მივდივართ ბატონო ნახეთ ანას კითხავს და უბრალოდ ქალები უფრო მეტი უბრალოდ ჩვენ ქალები მეტად მოგმართავენ წერენ მაყურებლები როგორ გამოვიდა დაგოსტილობი და არ ვიცით პროცენტები როგორ ნაწილდება მას განსდიან მამაკაცების და განსდიან ქალებიც უბრალოდ ჩვენ შემთხვევაში ვსაუბრობთ წევანდა ქალები მეტად არიან ამითი ნაცი შეწუხებულები და დადერდიანებულები ემოციები არიან და გამოხატვაში მომართიანობა რა ხან მეტია ქალებისგან შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე რომ ქალი ამას უფრო ავცელებს ანუ უფრო იძახეს ამის სტატისტიკიდან გამოდის მაყურებელს რომელიც აი უნდა დავხუროთ თემა ანუ თუ მაყურებელი აუცილებლად უნდა იცოდეს მაყურებელმა რომ ეს იმას ეხება და ეს ჩემზე არ არის მე კი არა ვარ ცუდი ან კარგი ის იქცევა არასწორად და მისი ფორმა კონტაქტიდან გასვლის არის ჩემთვის მიუღებელი და ზოგადად მიუღებელი, იმიტომ რომ ყველა ვარიანტში რაღაცა ტიპის სიტამამია საჭირო იმის რომ ადამიანს უთხრა რომ იცი რა მე მივდივარ აქედან მიზეზი შეიძლება 1000 იყოს დაწყებული იქიდან რომ მართლა აღარ მოვეწონე დამთავრებული იქამდე რომ
რაღაც ნერა შეეშინდა, რაღაცა სხვადასხვა თავისი თემებიდან გამომდინარე და მესამე, თუ ჩემთვის მნიშვნელოვანია საკითხი დავხურო და ფსიქიკა სჭირდება რომ რაღაცა გახსნილი დაიხუროს, მე შემიძლია ჩემი მხრიდან მივწერო რომ იცი რა, ვერ გავიგე ვერაფერი, მაგრამ კარგად იყავი, ანუ მივხვდი რომ არ გინდა, მაგრამ შეგეძლო თუნდაც გეთქვა. ანუ ესეც და მე დავხურო. იმაზე აღარ დავიწყო ფიქრი რომ აი ახლა მე რომ მივწერო, არა, მე დავხურო, იმისთვის კი არ მივწერო რომ როგორ ხარ და გავხსნა თავიდან თემა. არა, მე დავხურო. ეს მე დამეხმარება. აუცილებლად დამეხმარება რომ მორჩა დამთავრდა. დავამატებ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მართლა ის ურთიერთობა არა რომ გამარჯობა გითხრა გამარჯობა და მე აღარ უთხარი ანუ არა რაღაცა ძალიან საწყის ეტაპზე თუ კი ეს კონტაქტი რაღაცა დონეზე განვითარებულია ყველა შემთხვევაში ჯობს რომ ადამიანს ავუხსნათ რომ ჩემში მოხდა რაღაც, არ ვიცი, ვერ დავემთხვიეთ ინტერესებში და ამიტომ დავასრულოთ ეს კონტაქტი, ვიდრე ადამიანი გაქრეს ახსნა გამარჯობა. იგეთ კინება ცხადია, მაგრამ მას ეკნება პასუხი, რაში იყო. საქმე და ეს საკითხი მისთვის დაიხო. ანუ ორი მიმართულებით ძალიან არსინამდვილე შევები მივიღე. მტკივნეულია გოსთინგი. ანუ როდესაც მე ვარ, აი ესე უპასუხო დარჩენილი და ღია, ბევრად უფრო მეტად მტკივნეულია, იმიტომ რომ ჩემი ფსიქიკა მიდის სადღაც და იწყებს უამრავი მიზეზის ძებნას, რომელსაც მე ჩემ თავზე შეჯამებასავით და აუცილებლად მოგცემ სიტყვას ან ერთი რომ აბასრულებთ ურთიერთობას და თუ გვინდა გასვლა ვუხსნით და მეორე ასევე მეორე მხრიდან ვასრულებთ ურთიერთობას ჩვენი თავისთვის და არ გქონდეს ზედმეტი მოლოდინები. მე საერთოდ მგონია რომ ისეთ ინტიმურ და ისეთ გადასარევ და ისეთ საოცარ ამბავს რასაც ქვია პირადი ურთიერთობა მაინც და მაინც დიდი იმედები ინტერნეტშივე არ უნდა დავამყაროთ და რაღაც არ უნდა ვიყოთ მიამიტები, იმიტომ რომ ურთიერთობის საწყის მხოლოდ ინტერნეტ, არ ვიცი, ბევრი ოჯახია ასევე ინტერნეტით შექმნილი და მათ შორის პარალელურ ხაზებზე ადრე ერთვებოდნენ და მეორე ოჯახებს მიდნენ და გადასარევი ოჯახებია დღემდე. ამასაც ვერ ვიტყვით, მაგრამ ზოგადად ხო მაინც აი ესე პირადად შეხვედრა ადამიანთან, მისი გაცნობა და მისი შეხება და მისი გრძნობა და მისი სურნელი აუცილებლად უნდა შევიგრძნოთ და შემდეგ დავწყვიტოთ უკვე. დავიგოსთებით თუ არ დავიგოსთებით? მე ჩვენი რომ შეგაგრძნობენ, მაინც შეიძლება დაგგოსთონ. ანუ გარანტია არის, რომ საერთოდ მაგრამ მე დავგოსთავ კარგად. თუ ვიღაცა ზრუნვის გამო ქრება კონტაქტიდან და გონია რომ იმ ადამიანს აწყენინებს თუ ეთქოს რომ ის რა მე აღარ ვაგრძელებ, უფრო მეტად წყენს იმ ადამიანს, რაც არაფერს არ უხნი. ამიტომაც გოსტინგი აღარავის აღარ დავგოსთავ. ჩემო მეგობრებო, ვინც დაგოსთილები ხართ, აი რა სახელი ქვია ხო გოსტები? გავუშვით რა. გავუშვით. დავიდნე დიანონ მოჩვენებასავით. ხო, მართალია. სწორია. დიდი მადლობა. მოძებნით რაღაც მიზეს და მიზეს ამის. ნუცა, სიმღერის გარშე ვერ გაგიშვებთ. დიდი სიამოვნებით. ან პოზიტიურ ნოტაზე უნდა დავასრულოთ. აუცილებლად, არ მე განვიცადე ნამდვილად. ეს გოსტინგი გეპატიება ახლა ნამღერით. გამობისყიდი ჩემს დანაშაულს მაშინ. მაშინ ეს სიმღერა ეძღვნება ნუცას დაგოსტილს. ნუცას მიერ დაგოსტილს.
qu'un prétexte, je n'aime pas.